დავიწყე ჩეხვედრები ჩვენს რეგიონულ ოფისებში. დღეს მე ბათუმში, სამტრედიაში და ბაღდადში მექნება შეხვედრები. ჩვენ პარტიის წევრებს და ვსაუბრობთ ჩვენს მომავალ გეგმებზე. ჩვენ გვინდა მოისმინოთ ხალხი, რას ფიქრობს, რა პრობლემები აწუხებს და გვინდა გავიკოთ საზოგადოების აზრი, რა პრობლემებია დღეს აქტუალური საზოგადოებაში. მე ვიცი, რომ მთავრობას ძალიან ეშინია აქციების. მას მოუწევს შეგუება, რომ საქართველო დემოკრატიული ქვეყანა, საქართველოში არსებობს ოპოზიცია და მას მოუწევს დემოკრატიული საზოგადოებაში ცხოვრება. რაც მალე შეეგუება ივანიშვილი, მით უკეთესი მისთვის და ქვეყნისთვის. მოდის, როგორც პარტიის ესე ვთქვათ წარმომადგენლები, ასევე ადამიანები, რომელთანაც ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე სხვადასხვა საკითხებზე. ეს იყო ჩვეულებრივი პარტიული შეხვედრა, სადაც განვიხილეთ პარტიაში და ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები. ეს შეეხებოდა ძირითადად პარტიაში მიმდინარე, ვთქვათ, იმ ცვლილებებს, რაც გვაქვს პარტიულ ცხოვრებას და ასევე ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს.